იურიდიული დახმარების სამსახური წარმოგიდგენთ გადაცემას სამართლებრივი რჩევები რაჟდენ კუპრაშვილთან ერთად. Მიიღეთ უფასო კვალიფიციური კონსულტაცია თქვენთვის საინტერესო ნებისმიერ სამართლებრივ საკითხზე იურიდიული დახმარების სამსახურის კომპეტენტური იურისტების დახმარებით. Სამართლებრივი რჩევები რაჟდენ კუპრაშვილთან ერთად. Radio Imetze. Დღემშვიდობისა, მოგესალმებით, მე გახლავართ რაჟდენ კუპრაშვილი, გადაცემა სამართლებრივი რჩევების სამყვანი. Მე მინდა მსმენელს შევახსენოთ, რომ გადაცემა ხორციელდება იურიდიული დახმარების სამსახურის პროექტის ფარგლებში. Დღეს ჩვენი სასაუბრო თემა გახლავთ სასჯელი და სისხლის სამართლის პოლიტიკა და სტუმრად ყავს ასოცირებული პოლიტიკოსი, ასოცირებული პროფესორი ბატონი მორის შალიკაშვილი უკაცრავად. მოგესალმებით ბატონო მორის, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Მოდით დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა გავშალოთ საქართველოსში სასჯელის დანიშვნასთან დაკავშირებით, სისხლის სამართლის პოლიტიკასთან დაკავშირებით, თუ როგორ იცავს დღევანდელი სისხლის სამართლის პოლიტიკა საჯარო ინტერესს ამ საკითხებთან დაკავშირებითაც ვისაუბროთ და მოკლე ესე ვთქვათ პატარა პრეისტორიაც გავაკეთოთ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო რაჟდენ, მივესალმებით თქვენ მსმენელს. Საკითხი, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ, ძალიან პრობლემურია. Vinaidan, realurat, sakithi, zalim bev radamian seheba, principul și șeid zleba, itkas rom, oficialul statistic, ori monat se vidah, lui dos datia ta sadamian seheba, eskola peri, mi-am gulis mop sașel, sta, sașel și tau suplebi sahkota, sta, sva egrec odebul alternativ, sașel, sta, mtlianoba și os datia ta sadamian seheba. Presar se bulim, ta rebita, radka ma unda arab irda pere seheba, mat socialul radahlum copadamian, psojahis eureps, da, same gobrus. Სხვათშორის სასჯელის პოლიტიკასთან დაკავშირებით რეალური შეფასება ბოლო 20 ან 30 წლების საქართველოში არ გაკეთებულა. ჩვენ გვახსოვს, რომ არსებობდა ეგრეთ წოდებული ნულოვანი ტოლერანტობის კრიმინალური პოლიტიკა და ნულოვანი ტოლერანტობის კრიმინალური პოლიტიკის დროს სასჯელების შეფარდებამ იცვალა სახე და მოხდა ეგრეთ წოდებული შეკრებითობის პრინციპის დანერგვა, ეს იყო 2006 წლის შემდგომი პერიოდი და მივიღეთ რა 2011 წლის ბოლოს, 2012 წლის, ნუ პირველ ნახევარში, 2012 წლისთვის ჩვენ ყავდა 24000-ზე მეტი მსჯავრდებული. მე ვსაუბრობ სულ რაღაც 10 წლის წინანდელ პერიოდზე. შემდგომში მარტო მსჯავრდებული. და დაახლოებით 40000-მდე პრობაციონერი, ანუ ის, ვინც პრობაციის სააგენტოს დაქვემდებარების ქვეშ. ძალიან დიდი ციფრია ისეთი ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა, ეს იყო, ეს ითვლება ზოგადად 100000 მოსახლეზე და საქართველო მაშინ იყო დაახლოებით მესამე, მეოთხე ადგილზე და ჩამორჩებოდა ისეთ ქვეყნებს, როგორც იყვნენ ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი. 580 დაახლოებით მსჯავრდებული ყავდა 100000 მოსახლეს, რაც უპრეცედენტო შემთხვევა. ამას შემდგომ მოყვა რა? ძირითადი ცვლილებები სისხლის სამართლის პოლიტიკის თვალსაზრისით და ეს ძირითადი ცვლილებები იყო პრინციპში შეიძლება ითქვას, აი ერთჯერადი, მე გულისხმობ, 2012-13 წლის პერიოდის ამინისტიის ძალიან დიდ აქტს და პლუს შეწყალებებს, რომელიც ხორციელდებოდა. ამის პირობებში ჩვენ დაახლოებით 14000 ადამიანი ერთდროულად გამოვშვით პეინტენსიურ დაწესებულებიდან. Ну, მე როგორც კრიმინოლოგიის პროფესორს ხშირად მეკითხება ხოლმე სტუდენტი, რომ აი, რას ფიქრობდით თქვენ, ან რას ფიქრობთ ეხლაც მაშინდელ აი ამ ამინისტიის შესახებ, ხო? ანუ აქ ჩემი პასუხი არის სასახ. იმ პერიოდში პენიტენციურ დაწესებულებებში ისეთი მძიმე ადამიანის უფლებების დარღვევებს ჰქონდა ადგილი და ამას მარტო მე კი არა ადამიანის უფლებათა სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებიც კი ჩვენ ყველაზე კარგად ვიცით ადვოკატებმა თუ რა ხდებოდა იქ და იმ დროს კი ბატონო მეც მაშინ სახალხო დამცველის ოფისში ვმუშაობდი და ანუ მქონდა ასე ვთქვათ მუდმივად შეხება და რეალურად რა მივიღეთ ანუ მივიღეთ ის რომ პენიტენციური დაწესებულება განიტვირთა და ჩამოვიდა დაახლოებით 9200-9500-დან ვთქვათ 10000 მსჯავრდებულამდე, რაც აუცილებლობით იყო გამოწეული. ან შეიძლება ამას დავარქვათ, აი უკიდურესი აუცილებლობაც კი იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რაც პენიტენციურ დაწესებულებაში იყო. ერთს მოვიყვან, მარტო სახალხო დამცველმა ესეთი ტერმინიც კი იხმარა, სიკვდილის ექსპორტი. ანუ ეს რას ნიშნავდა? მსჯავრდებული, რომელიც პენიტენციურ დაწესებულებაში უნდა გარდაცვლილიყო, ის ერთი დღით ადრე გადაყავდა სამოქალაქო საავადმყოფოში.
მეგონებით 2012 წლამდე პერიოდს და პროფსტები 2010 წელი იყო 2011 151 გარდაცვლილი დაფიქსირდა ოფიციალურად. ანუ ამის ამაზე ასე რომ ვთქვათ დისკუსია რა უნდა გამოგვეშვა კრიმინოგენული სიტუაცია გართულდებოდა თუ არ გართულდებოდა? არა. საზოგადოებამ ერთ რამეში უნდა აზრი ჩამოიყალიბოს და ერთ რამეზე უნდა შევთანხმდეთ რა. ანუ იქ სადაც ადამიანის უფლებები ირღვევა ამისი ალტერნატივები რო ეს შეიძლება და ისე გაკეთებულიყო არ არსებობს. იქ პირველ რიგში უნდა მიეხედოს აი იმ აუცილებელს. ეხლა რა შეიძლება 12 ეს იყო ბოდიში აი ჩავეკითხებით ეს იყო გაუსაძლისი პირობები არაადამიანური მოპყრობის შედეგად და ჩვენ ვიცით რაც ხდებოდა პენიტენციალურ დაწესებულებაში პრაქტიკულად უფლებადამცველებიც ვიბრძოდით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენისთვის და ხო აი იქ უკვე შედეგი სამართლებრივი შედეგები და მითუმეტეს იმ პირობებში როცა შეკრებითობა იყო ძალიან კარგად უკვე ვიცით რას ნიშნავს ეს შეკრებითობა გამოდიოდა მოკლედ ადამიანი 15 20 30 წელი ხო ერთ მე მგონი 68 წელი თუ რაღაც მიუსაჯეს კიდე ესეთ ერთი შემთხვევა მახსოვს კალბატონმა, რომელიც კახეთის ერთ-ერთ რეგიონში ცხოვრობდა, დაახლოებით 60 წლის ასაკის იყო. ჩადენილი ჰქონდა 6 ეპიზოდი თაღლითობის. ახლა რაში მდგომარეობდა ეს თაღლითობა? იქ სამეზობლოში ვიღაცისგან წამოიღო, ვთქვათ, ერთი ბოცა ღვინო, გაყიდა ფული არ მისცა. ვიღაცისგან წამოიღო 20 ფთა, წამოიყვანა 20 ფთა ქათამი, გაყიდა ფული არ მისცა. ვიღაცისგან წამოიღო ხილი. საერთო ზარალი, ეკონომიკური ზარალი აი ამ ეპიზოდების იყო 2000 ლარი. რამდენი წელი ქონდა შეფარდებული? 23 წელი და 9 თვე. ანუ ეხლა რა თქმა უნდა რა, ანუ ეს იყო აი როგორ ვთქვათ, შეუძლებელი იყო რა ამ პოლიტიკით, ასე ვთქვათ, გაგრძელებული იყო სამართლის პოლიტიკა. აცდენილი იყო ყველაფერზე, მოკლედ უბრალოდ ეს იყო ალბათ დაშინება პრევენციისთვის, რომ რაღაცა დანაშაული აღეკვეთა თუ რამდენად სწორია ეს სხვა საკითხია, უბრალოდ ხო ესეთი შეფასება რომ დავაშინოთ აი რაღაცა ესე თქვა ქათმის გურდობაზე შეიძლება 23 წელი მოხდეთ ციხეში. მაგრამ ამის შემდეგ გავდივართ შემდეგ ეტაპებს. არასოწოვანთა მარცხაჯულება. ჩვენ ისიც გვახსნის არასოწოვანის მიმართ კალარბურთის ბურთი უნებართოთ გამოიტანა სკოლის დარბაზიდან და ორი წელი მიცეს საშელი მეცხრე კლასელი იყო, ხო ეს ცნობილი ფაქტი არის. არასოწოვანთა მარცხაჯულება, რომლის რეფორმაც განხორციელდა და მისი შეფასება. რა მივიღეთ ამის როგორი შეფასება არის? პირველ რიგში ამისგან მივიღეთ ძალიან ბევრი არასოწოვანი, რომელიც პენიტენციურ სისტემაში არ მოხვდა. ამის დამსახურება არის აშკარად განვითარდება მედიაციის პროგრამის. ფოტოშორს ახლა იყო მაგის პრეზენტაცია ძალიან საინტერესო სტატისტიკები და აი უარყო ყველა ის ფორმულა რაც მაგამდე არსებობდა რომ მაღალი საშუალებით შეიძლება პრევენცია მოხდეს დანაშაულის განრიდების შედეგად ძალიან დიდი პროცენტი არის რომელიც არ მიუღლუნდა 5000-მდე ადამიანი არის მთლიანად არასრულწლოვანი რა თქმა უნდა საუბარია 14 და 21 წლამდე პირებზე ან აი ეს არასოციალურ მარცხაჯულების კოდექსმა 2016 წლიდან უკვე 21 წლამდე გაზარდა ეს საკითხი, თუმცა მანამდე 2011 წლიდან 2010 წლიდან 2015 წლის ჩათვლით იყო 18 წლამდე. მაგრამ აი ეს 5000 არასოციალური რეალურად. აქედან ჩემი გადმოსახედიდან დაახლოებით 2000 მაინც დღესაც პენიტენციურ დაწესებულებაში იქნებოდა. ერთი მარტივი საკითხის გამო რა ოფიციალური სტატისტიკური მონაცემები დღეს პენიტენციურ დაწესებულებაში ზის სრულ ზოგადად შავდებულთა ყველა კატეგორიაზე მოსავარი. დაახლოებით 36% იმ ადამიანებისა, ვინც ადრე ნასამართლები იყო. ანუ ერთრამეზე უნდა შევთანხმდეთ ყველა. ციხე არ არის გამოსწორების საშუალება. ეს მარტო საქართველოს არ ეხება. გერმანული კვლევებიც იგივეს ამბობს. ანუ პენიტენციური სისტემა არ არის რესოციალიზაციის მომტანი, იმიტომ რომ იქ ბევრი ფაქტორი ერთვება სანამ პენიტენციური სისტემა რესოციალიზაციას განახორციელებს. სოციალური კონტაქტების დაკარგვა, სოციალური როლის დაკარგვა. ადამიანი мама იყო, მშობელი იყო, შვილი იყო. პროფესია გააჩნდა და უცბად ამ ყველაფრისგან ის ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს წყდება და გადადის ისეთ სისტემაში, რომელიც მანამდე მისთვის უცხო იყო. ანუ ამით რა მინდა ვთქვა, დემოკრატიულმა სახელმწიფოებმა ჯერ ვერ შექმნეს უკეთესი მიდგომა რეაგირებს ვიდრე ციხეა. მაგრამ აქაც არის გამონაკლისი.
ეს გამონაკლისი არის ჩემთვის დასავლეთის ქვეყნები. ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობ ნორვეგია, იგივე დანია, იგივე ფინეთი. სადაც საშკელთა ზომის შემცირებით. აი ამას მინდა ხაზი გავსვა. საშკელი ზომის შემცირების, თავისუფლების აღკვეთის ზომის შემცირებით, მათ შეამცირეს მჯავდებულთა რაოდენობა პეინტენსიურ დაწესებულებაში. ანუ ეს არის ჩემი გადმოსახედიდან აუცილებელი აქსიომა იმისთვის, რომ ჩვენ პიროვნება პენიტენციურ დაწესებულებაში მყოფი, როგორც ესეთი, აი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, არ დავკარგოთ. Ну, ფაქტია, რომ მინიმუმ 11-13-ს მაინც მათსას ვკარგავთ. ანუ მე დაკარგვაში გულისხმობს იმას, რომ ეს ადამიანი გამოდის და ხელმეორე ჩადის დანაშაულს. ხო. კი ბატონო, ნამდვილად დაგეთანხმებით, ჩვენი უფლება დამცველები ზოგადად ამ კუთხით ხედავთ ამ მიმართულებას. ისე აი დუნებოთ არასრულწლოვნებს დაუბრუნდეთ. კი, აი მაგ საკითხს მინდა მიუბრუნდეთ არასრულწლოვნებთან დაკავშირებით, იგივე განდიდების პოლიტიკასთან დაკავშირებით და გარკვეულწილად ლიბერალური მიდგომებიც არის და ეს ლიბერალური მიდგომები მინდა ეხლა გამიშალოთ თქვენ, რომ ჩვენს მსმენელს მოახსენოთ ამ ლიბერალური პოლიტიკის შესახებ. დიდი მადლობა. ანუ მართლა უნიშნელოვანესი კითხვა არა, იმიტომ რომ ეს სისხლის სამართლაში ლიბერალური მიდგომის გარეშე, ხო? ანუ სისხლის სამართლის მართსაჯულების აღსრულებას აქვს მხოლოდ და მხოლოდ შურისიების ხასიათი. ეხლა აი მარტივად რომ გამარტო რა, მე თუ მჟავდებულისთვის რესოციალიზაცია არ მინდა, ან თუნდაც იმ არასრულწლოვნისთვის მის პირველად გადაცდომა ჩაიდინა, ხო? მე მაგას დანაშაულსაც არ ვეძახი, ცოტა მოგვიანებით გეტყვით რატომაც რა, თუ სურვილი გაქვთ. რეალური პრობლემა აქ სახელმწიფოს მხრიდან შურისიება არ უნდა იყოს. რეალური პრობლემა იყოს, რომ ჩვენ ამ ადამიანში დავინახოთ დანაშაულის გამომწვევი მიზეზები, შევისწავლოთ და ინდივიდუალურად მიუდგეთ, რომ ამ ადამიანმა ის კონკრეტული პრობლემიდან გამომდინარე დანაშაული აღარ ჩაიდინოს. ლიბერალური მიდგომების ყველაზე კარგი მაგალითია განრიდება მედიაცია არასრულწლოვნებში. იმიტომ რომ აქამდე იყო რომ მხოლოდ ამ 18 წლამდე პირები იყვნენ ჩართული, ეხლა ეს 21 წლამდე გაიზარდა და რაოდენობა ჩვენ რო სტატისტიკურ მონაცემებს შევხედოთ, თუნდაც 2012 წლის შემდეგ, ხო, საგრძნობლად არის გაზრდილი იმ პირების განრიდება, ვისაც ეს არასრულწლოვანთა მართსაჯულების კოდექსით ეკუთვნის. ანუ ერთი არ ეკუთვნის, მაგრამ მეორეა, ვთქვათ, პროკურორის საჯარო ინტერესიდან გამომდინარე რა გადაწყვეტილებას მიიღებს და აი მე ისიც მიხარია, რომ პროკურორები იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რომ რაც შეიძლება მეტი არასრულწლოვანი იქნეს განრიდებული, მიეცეს შანსი. კი. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი არის თვითონ მიდგომა საერთო სასამართლოებში მშავდებულების მიმართ. აი მე ერთ პატარა სტატისტიკას მოვიყვან რა. 2012 წლის შემდეგ გაიზარდა პრობაციონერთა რაოდენობა. დაახლოებით 13000 იყო 2012-13 წლისთვის, ანუ მას შემდეგ რაც ეს 40000 პრობაციონერიდან დიდი ამინისტის საფუძველზე დაბლა ჩამოვიდა ეს პრობაციონერთა რიცხვი, მაგრამ მათი რაოდენობა ისე ვიზრდება. და დღეს დაახლოებით 19000, სადაც 20000, ანუ მოგეხსენებათ, რომ ეს ციფრი მუდმივად მცოცავია, იმიტომ რომ მცოცხალ პროცესთან გვაქვს საქმე. მაგრამ სამაგიეროდ არ გაზრდილა პენიტენციურ დაწესებულებაში მყოფი პირების რაოდენობა. დაახლოებით 9500-ის ფარგლებში მოძრაობდა. აქ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო საკითხია. როდესაც 2010 წელს 250 არასრულწლოვანი მშავდებული ყავდა, დღეს ყავს სადღაც მთლიანობაში მთელი საქართველოს მასშტაბით 50-მდე. ბრალდებული და მშავდებული არასრულწლოვანი. აი ეს არის ჩემი გადმოსახედიდან სწორედ ლიბერალური სისხლის სამართლის პოლიტიკა, რომელსაც რა თქმა უნდა ხლა უფრო მეტად ჭირდება დახვეწა. უფრო მეტად ჭირდება პრობლემებზე პრობლემების ნახვა, ანალიზი და პრობლემების გადაწყვეტა. აი მაგ მინდა ჩაგეკითხოთ ამ ლიბერალური სისხლის სამართლის პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით ლიბერალური სისხლის სამართლის პოლიტიკის განგრძობადობა თუ არ არის გზელვადიან გეგმაში, ეს შეიძლება იყოს სახელმწიფოსთვის პირიქით ზიანის მომტანიც. მაგალითად თუ არ მუშაობს იგივე ის პროგრამები, ის ასე ვთქვათ მიმართულებები, რამაც უნდა გააძლიეროს ეს ლიბერალური სისხლის სამართლის პოლიტიკა. თორე ეხა თუ ლიბერალური პოლიტიკა გვაქვს მარტო მიდგომები, საჯელი
ეკოლოგიის დანიშნოსთან დაკავშირებით და იქ პრევენციები არ ხდება. რესოციალიზაცია არ ხორციელდება. ეს არის ეს პრობლემა. აი აქ როგორ არის საბაზო ჩვენი მდგომარეობა? აქ ზოგადად ერთი სერიოზული პრობლემა გვაქვს ჩემი გადმოსახედიდან, რომელიც მარტო სისხლის სამართლის პოლიტიკას არ უკავშირდება. რა, ეს არის კვალიფიციური პერსონალის ნაკლებობა. აი ერთ მარტივ მაგალითს გეტყვით, ოჯახში ძალადობის კვლევა გააკეთა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა. 2019 წელს გამოქვეყნდა ეს კვლევა. ესეც საინტერესო რამე წერია იქ რა. სოციალური მუშაკების რაოდენობა 100,000 მოსახლეზე. სლოვენიაში არის დაახლოებით 773, ანუ მახსოვს ეს ციფრი რა. საქართველოში არის 7. ჩემი გადმოსახედიდან რა პრობლემის წინაშე ვდგევართ, არა მარტო სისხლის სამართლის პოლიტიკაში, ზოგადად ურთიერთობაში სახელმწიფოსა და ადამიანს შორის, იმიტომ რომ სისხლის სამართლის პოლიტიკაც მთლიანი შემადგენელი პოლიტიკის ერთი შემადგენელი ნაწილია. რომელიც აი, როდესაც ჩვენ უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ, ხო? ხო, ეს უსაფრთხოების განცდა არის პოლიტიკური, სოციალური და კრიმინოგენული. რა თქმა უნდა. და ეს ყველაფერი ეკონომიკაზე აისახება. მე დღეს რომ გარეთ ვერ გავდიოდე, საღამოს თქვა რესტორანში ვერ წავიდე, ეკონომიკა არ იმუშავებს. რომ მეშინოდეს, ხო? ახლა რო დაუბრუნდე ისე რეალური საკითხი არის ნაკლებობა იან პროფესიონალი ადამიანებს. მე აქ უფრო ხედავ, აი როგორ გამოწვევს ისე რომ იცით რომ სახელმწიფო მიწოდეს, აი მომდევნო წლებისთვის რა პროფესიის ადამიანები შეირდება და მისან მიმართულად მოახდინოს ამ პროფესიების განათლების სისტემაში ინტეგრაცია და პოპულარიზაცია და რაოდენობრივად რო გავზარდოთ. კი ბატონო. აი ჩემთი სოციალური მუშაკი რატომ მიყვეხ? უბრალოდ რატომ არის ახლა აქ? აი ესე რომ ვთქვათ, აი მნიშვნელობის მატარებელი, იმიტომ რომ ვიღაცა კონკრეტული ოჯახის პრობლემა უნდა მიიტანოს სახელმწიფომდე. ეს არის დღეს პრევენცია. ჩვენ დღეს პრევენციაში იმდენი ფული რო ჩავდოთ, რა ფულსაც ვდებთ მსჯავრდებულების პენტენციურ დაწესებულებაში შენახვაზე, დარწმუნებულიყავით, რომ შედეგს უკეთეს მივიღებთ. აი მარტივი მაგალითი რა, დაახლოებით დღეს პენტენციურ დაწესებულებაში საკუთრების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულებისთვის, და შეიძლება ნარკოტიკული საშუალებების გასაღებაც მათში გავიყვანოთ, იმიტომ რომ აქაც სარგებელზია საუბარი, ხო, ეკონომიკურ სარგებელზე. დაახლოებით 4000-მდეა. სადღაც 40% დღეს პენტენციურ დაწესებულებაში ამს გასაგები ხო ყაჩაღობა ისეთი დანაშაულია, რომ ძალადობრივი ხასიათის დიდია და გამოვრიცხოთ, მაგრამ არის დანაშაულთა კატეგორიები, სადაც შესაძლებელი არის, რომ იმ ოჯახს და იმ მსჯავრდებულს ეს თანხა, რისთვისაც შენ მას პენიტენციურ დაწესებულებაში ინახავ, გარეთ მისცე. აი, რაც შენ ხომ მსჯავრდებული, როგორც სახელმწიფოს თანხა გიჭდება პენიტენციურ დაწესებულებაში. ფაქტია. ჩემი როგორც მე მახსოვს დაახლოებით 35 წლარზეა საუბარი. აუცილებელია, ხო? სამჯერადი ყובה პროგრამები თუნდაც რესოციალიზაციის რომ რომელიც არსებობს პერსონალის შენახვა უსაფრთხოების ღონისძიებებში, ხო? და დღეში 35 ლარის, კი არა 20 ლარის მიცემაც, ხო, ბევრი ადამიანისთვის, ვინც სოციალურად დაუცველია, ეკონომიურად პრობლემები აქვს. ამ მხრივაც პრევენციული განათლებაში ჩადება ამ ფულის და მაგაცა რაღაცა პროფესიის შესწავლა, აი შედუღება ისწავლოს, რაღაცა კერვა ისწავლოს, აი ნებისმიერ რაღაცა ჩაუდო დაუფინანსოთ. და რატომაც არა. თუმცა დღეს არის ესეთი პროექტები, სადაც რაღაც პროფესიებს გასწავლიან, მაგრამ არ არის ბევრი მომხმარებელი. თუმცა რეგიონებიდან უფრო მეტად გაიზარდა. აი ბატონო, აქაც ერთი ძალიან საინტერესო რამეა რა. აი რაც ახლა რეკლამა კი გამოვა, მაგრამ მაინც უნდა თქვა რა, სხვა რეკლამა არ გვეკუთვნის ჩვენ, არ გვეკუთვნის. აი მასტერშეფი, ხო? აი უამრავმა ადამ ახალგაზრდამ, ვინც პენტენციურ დაწესებულებაში იყო, ვიცი, არასრულწლოვანმა, მოინდომა სწორედ რომ გამხდარიყო, ნუ რაღაცა რაოდენობა. აი 40-დან 5-მაც რომ მოინდომოს, შედეგია. კარგია. ანუ რატომ ამბობ? ჩვენ აქამდე არ ვიცოდით ამ პროფესიის ეშხი. ხო, კულინარია, რა შეიძლება მაგრულათი დააგროვოს ადამიანს. კი ბატონო. სხვა იგივეა შედუღება, იგივეა თქვა ხეზეჭრა, იგივეა ნებისმიერი რამე, რასაც სახელმწიფო მოინდომებს და მოახდენს ამ პროფესიის პროპაგანდას. ახალგაზრდისთვის ეს იქნება, რა თქმა უნდა, ერთგვარი წინ გადადგმული ნაბიჯიმისთვის, რომ ამ ახალგაზრდამ თქვას, რომ ვაუ, რა კარგია, მე ამას დიდი სიამოვნებით ვისწავლით.
მეტო ის ხდება რომ აი აი ჩვენთან ხო იცით ანუ ზოგადად მასი არა ვინმე ცნობილმა კაი ტიპმა მოდი ამას ვიტყვი რეკლამა უნდა გაუწიოს და ნახეთ ანუ ტელევიზორში გამოდიან ანუ სერიოზული სასტუმროს მზარეულები და ამბობენ რომ აი მე ვარ და მაგარი ტიპი ვარ ჩემი პროფესია ვიცი ძალიან დიდი შემოსავალი მაქვს და ბავშვიც ამბობს ხალხი პატივს უსებს სხვა მეტი კი არ უნდა ადამიანს პატივს სემდნენ ეკონომიკურად იყოს გაძლიერებული სარგებლის მომცემი სარგებლის მომცემი იყოს მის საქმეანობა აი თქვენ ახსენეთ ახლა ოჯახში ძალადობის საქმეებთან დაკავშირებით ეს ძალიან დიდი ციფრია ზოგადად მაგრამ აკაც თავისი ხასიათები აქვს მაგალითად პრაქტიკაში ვნახულობთ როცა დაწყებული ესეთი საკითხები და მაგალითად დამაგრებული არის იგივე ოჯახის წევრის ჩვენების საფუძველზე მეუღლის საფუძველზე ხშირ შემთხვევაში ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ, სურათ ვაწყდებით, რომ ოჯახი, რომელიც სოციალურად დაუცველი არ არის, ესე ვთქვათ, და იჭერენ მეუღლეს, რაღაც ძალადობასთან დაკავშირებით, რაღაცა ესე ვთქვათ, ოჯახის ერთ-ერთი წევრი რჩება იმ ყულაბაზე ხელმიუწვდომელი და ამავდროულად ძალიან დიდ გავლენას ახდენს სანათესაო, სამეზობლო და ხშირ შემთხვევაში ზუსტად ესეთ დაზარალებულები არიან, როცა ამბობენ უარს ჩვენების მიცემაზე სასამართლოში და მერდიქება გამომართლებელი და სხვადასხვა ამას ისეულად არ ჩავყვეთ, მაგრამ აკაც ალბათ უნდა დავინახოთ, ხო, რა არის პრობლემა. აი, ძალიან კარგი რამე ბძანეთ. ცოტა მკაცრია აქ მიდგომა სისხლის სამართლის და ესეც მაგალითი ხო არ არის? მე მაგალითად სხვა რამეს გავაკეთებდი ოჯახში ძალადობასთან მიმართებით რა. აი, გულახდილად გამომიტრა. მე საქართველოს მთელი მასშტაბი და საქართველო არ არის ახლა ისეთი დიდი რო ეს ვერ შეძლო. ხო? ყველა ოჯახს აღვწერდი ფსიქოლოგებისა და სოციმუშაკების მიერ. ანუ ფსიქოტიპ შევისწავლიდი ყველა ოჯახს და მექნებოდა რისკების ეგრეთ წოდებული შკალა, სადაც მეცოდინებოდა რომ ვთქვათ XY-ის ოჯახი 0%-იანი რისკის ქვეშ არის. ვიღაცის უფრო მაღალი რისკის ქვეშ არის. აქ უკვე სისხლის სამართლამდე პრევენციები ხდება ბევრ საკითხთან დაკავშირებით. აუცილებელი არის მიდგომა. აი მაგალითად ბავში მოვიდა სიტყვა, აი ბავში დადის მთელი კვირის განმავლობაში და მაგიდაზე ეძინება. საკლასო ოთახში მერხზე ეძინება, ხო? ანუ ჩემთვის მაგალითად როგორც პედაგოგისთვის პირველი კითხვა არის, რომ რატომ 12 წლის ბავშვს რატომ უნდა ეძინებოდეს მაგიდაზე? ხო შეიძლება ეს ბავშვი იყოს სწორედ არაპირდაპირ ოჯახში ძალადობის მსხვერპლი და იმ ოჯახში სანამ სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებთან გვექნება საქმე და მანამდე ვიცით რომ ადმინისტრაციულადაც არის იქ შემაკავებელი დამცავი ორდენები. რომ დავანებო თავი, უნდა მოხდეს ჩემი სახელმწიფო ჩარევა და თუ აუცილებლობა დაინახა სახელმწიფომ მედიაციის განხორციელება. ანუ მათ შორის მოძალადისთვისაც შესაბამისად იმის ერთგვარი ზეწოლა, ანუ ფსიქოლოგიურათან, ან თუნდაც დაყოლიება, რომ მან სპეციალური ტრენინგი გაიაროს, ანტიაგრესიულობის ტრენინგი გაიაროს, ემოციის მართვის ტრენინგი გაიაროს, ანუ ის ფაბულა გვჭირდება სანამ ჩვენ ადმინისტრაციულ, ან თუნდაც სისხლის სამართლებრივ რეაგირებამდე მივალთ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს რეაგირებები უკვე დაგვიანებულია და მოდით ერთი აი მარტივათაც რო შევხედოთ რა, ანუ ის ფინც პენტენციურ დაცებულებაში წავიდა. ხო? აი, რამდენად გქონიათ თქვენ რომ ის ოჯახს დაუბრუნდება? აი ეს კიდე ხო საკითხია. აი ერთი ძალიან კარგი მაგალითი აღნიშნეთ თქვენ. იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, იგივე ევროპის ქვეყნებში, კანადაშიც მათ შორის ზუსტად ესეთი მიდგომა აქვს, როცა ესე ვთქვათ, ხედავს მაგალითად პედაგოგი, რომ ბავშვი უხასიათოდ არის. ის რაღაც მშობლებს იძახებს. ეხლა მე მქონდა ერთი ესეთი კარგი кейსი ბრიტანეთში, ქართული ოჯახი ფუძნდება ესე ვთქვათ და აი რაღაც ესეთ ეს ბავშვი მოხდა კათოლიკურ სკოლაში და მოხდა ისე რომ ბავშვს რაღაცა გამოკითხა პედაგოგმა და мама მიირეკავს და იცი დამინიშნეს გაკვეთილები სადაც ჩვენ რაღაცა ლოცვებს ეს კათოლიკური სკოლა არის ესე ვთქვათ და რაღაცა ლოცვებს გვასწრებენ რა ეს სავალდებულო არის რომ დაინახოს იქ სოციალურმა მუშაკმა პედაგოგმა რომ აი ოჯახში რაღაცა პრობლემები არის ეს ზუსტად ესე ჯაჭვისებურად არის
აწყობილი სისტემა, რომელიც ალბათ იძლევა საბოლოო შედეგს, რომ პრევენცია მოხდეს იმისა, რომ იქ რაღაცა ძალადობასთან საკითხი არ იყოს. ისევ და ისევ მივდივართ იგივე სოციალურ მუშაკებთან დაკავშირებით, ისევ და ისევ მივდივართ, რომ დღეს ფსიქოლოგთან კომუნიკაცია და ცოტა ესე ვთქვათ მიუღებლობა აქვს საზოგადოებას. ვაიც რა მე რამჭის იმის ფასი, რომ ფსიქოლოგთან მივიდე, ესეთი გამონათქვამებით შეხვედრია, ხო? ასევე შეხვედრია, რომ აი რა ჩემი საქმეა იმ ოჯახში რა ხდება. თუ ვიღაცა რაღაცა ხმაურიან ფაქს შეესრულ, ხო? აი განერიდება რაღაცა თითქოს რა, თვითონ საზოგადოების დამოკიდებულება და აქაც საკითხი მივდივართ, რომ არის თუ არა საჭიროება ამ ყველაფრის პროპაგანდირების. და რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია მაგალითები ავიღოთ იგივე აი ჰოლივუდის გადაღებულ ფილმებში. არ არსებობს ფილმი, სადაც თუ სკოლა მოგვევლინება, იქ ბავშვის პრობლემა და მშობელისა და პედაგოგის შეხვედრა არ იყოს ასახული, რომ ალბათ იქ ყველაფერში ესე ვთქვათ ამის პროპაგანდირება ხდება. ესეც ამ მნიშვნელოვანი ნაწილი. ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ გერმანელებს კანონის დაცვა უყვართ, გერმანელები აი როგორ სამოქალაქო აქტიურობით გამოირჩევენ, ახლა ნაკლებად, მაგრამ აი ზოგადად რომ აი მოწესრიგებული დღის წესრი გაქვთ. ეს ყველაფერი. ამ ყველაფერში ისინი არიან სოციალიზირებულები. ეს არ ხდება. აი ჩვენი ასაკის ადამიანები. გაიარეს ეს ეტაპი, მოდი ესე ვთქვა. ეს ეტაპი გაიარეს საბავშვო ბაღიდან. ეს ეტაპი გაიარეს სკოლიდან. მე მაგალითად მინახავს გერმანიაში როგორ ასწავლის პოლიციელი. პატარა ბავშვებს 5, 6, 7, 8 წლის ბავშვებს ველოსიპედის ტარებას. როგორ ფიქრობთ, მშობელი ვერ ასწავლის? ხო? არა. საუბარი არის, სწორედ აი თანამშრომლობის მარცვლის შედებაზე. ხო ბატონო. ანუ ჩვენ რო დღეს ვამბობთ, რომ აი არ ურეკავთ პოლიციაში იგივე ოჯახის ძალადობასთან მიმართებაში, ხო აი არ დაარეკეს, ამისი სოციალიზირება გვჭირდება ჩვენ. ანუ ეს უნდა გამოვიმუშაოთ. ანუ მე უნდა გამოვიმუშაო ის, რომ მე რო პოლიციაში დავრეკავ, ხო? ანუ პოლიცია როგორც ინსტიტუცია, აი მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე ერთ რამეს, ანუ რეალურად მე პროკურორიც რო შემხდეს და მოსამართლეც რო შემხდეს, ადვოკატიც რო შემხდეს, პროფესორიც რო შემხდეს, ვერ ვცნობ მას. ერთადერთი, ნუ სამღვდელოების გარდა, ვისაც სახელმწიფო სტრუქტურიდან ვცნობ, ეს არის პოლიციელი. ან მე პოლიციელის ფორმაში იდენტიფიცირებას ვახდენ სახელმწიფოსი. ამიტომ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი, რომ პოლიციასთან მქონდეს ბავშვობიდანვე ისეთი ურთიერთობა, რომ შემდგომში რო საჭიროება გახდეს, ის კი არ ვიფიქრო, რომ აუ ღმერთო არ ვიცი და ანუ ზოგადად ადამიანების საკუთარი გამოცდილებიდან ინფორმაციას იგროვებენ და ამ ინფორმაციის საშუალებით გადაწყვეტილებებს იღებენ. და ეს ინფორმაცია თუ ნეგატიურია, აღარ მივიღებ ამ გადაწყვეტილებას. თუმცა ჩვენი ისტორიაში გვახსოვს პოლიციის მიმართ, რომ ნეგატიურიც არ იყოს, აი საერთოდ არც ნეგატიური იყოს, არც პოზიტიური. მაგრამ ვამბობ, რომ რატო უნდა ავიტკიო თავი? მაგრამ თუ პოზიტიურია ეს ინფორმაცია, ხო, ანუ რა თქმა უნდა მეტი ალბათობა არსებობს იქ იმისა, რომ აქ კიდე სხვა საკითხები ერთვება, დრო რამდენად გაქვს, რამდენად გაქვს სურვილი ჩარევის, პიროვნული საკითხები, მაგრამ აი ეს პირველი ეტაპიც კი მნიშვნელოვანია. ხო, მეც აი როგორც თქვენ ბრძანეთ, აქაც ისევ აი ჩავთვლიდი აუცილებლად, აი თუნდაც აი ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით, აქ სასჯელით ფონს ვერ გავდივართ, ანუ გრძელვადიანი პერსპექტივით ვერ გავალთ ჩემი გადმოსაღებიდან. საბოლოო ჯამში ჩვენ მივალთ იმ დასკვნამდე და მისულებიც ვართ, რომ აქ ჭირდება ესე ვთქვათ ყოვლის მომცველი გენგეგმა, რომლის მიხედვითაც უნდა ყველა უწება იქნება, ეს თუ პოლიტიკა იქნება, ნებისმიერი მართლობთ, ეს იქნება სისხლის სამართლის პოლიტიკა, ეს იქნება სოციალური პოლიტიკა, თანხვედრაში უნდა იყოს ერთმანეთთან. ეს ერთი მთლიანი პოლიტიკა შემადგენელი ნაწილი უნდა იყოს ეს. გადავიდეთ შემდეგ რეფორმაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ნაფიცსაჯულთა ინსტიტუტი. ნაფიცსაჯულები დღეს საქართველოში და აქ არის გადაწყვეტილებები, სადაც საზოგადოების მხრიდან განჯის საგანიც ყოფილა, მაგალითად გამომართლებელი ვერდიქტები და რამდენად ეს იქნებოდა იგივე ვერდიქტი, როცა პროფესიონალი განიხილავდა, აი მოსამართლე განიხილავდა ესე ვთქვათ საქმეს. ზოგადად ჩვენი ხედვა ამ საკითხებთან დაკავშირებით. ბატონო რაშიდან, ჩემი ხედვა აქ არის გულახდილად, რომ გითხრათ ცოტა კრიტიკული რამ და გეტყვით რატომაც. ანუ ჩვენ ესეთ არ გამიგვირდება, ფერს აქვს. ესეთი რამე გვჭირს რა ბჭყალებში. ანუ უცხოური ინსტიტუტების გადმოღება გვიყვარს. გადმოწერა, ხო, პლაგიატი. ანუ წინასწარი საკმარისი შესწავლის გარეშე. ბატონო. აი, ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით, რომ რა ხდება ნაფიცსაჯულთა შერჩევის პროცესში, ხო? ანუ ადამიანების დიდ ნაწილს, ვინც გამოძახებული არის, უბრალოდ არ უნდა მონაწილეობა. არც იცის რაზეა საუბარი. აა, არ უნდა, კი ბატონო. უბრალოდ არ უნდა მონაწილეობა. ანუ ჩემი გადმოსახედიდან
ნაფიცმსაჯულთა ინსტიტუტამდე დაახლოებით ალბათ 10 წელი 15 წელი უნდა განხორციელებულიყო ძალიან დიდი ანუ ძალიან დიდი ასე ვთქვათ რეკლამირება ამ ინსტიტუტის ეხლა სამართლებრივი ცნობიერების ამაღლებას ჩიდება ამას სამართლებრივი ცნობიერების ამაღლება ეს ინსტიტუტი დგას პრინციპზე ტოლმა და სწორმა გამასამართლოს მე ანუ ტოლმა და სწორმა გაგასამართლოს ეხლა აქ კიდევ ერთ სხვა რაღაცას ვიტყვი რა იქნება არ მინდა მე რომ ტოლმა და სწორმა გამასამართლოს ანუ რა თქმა უნდა ეხლა ამის შესაძლებლობა არსებობს მაგრამ შეხედეთ ჩვენი საზოგადოების დამოკიდებულება ზოგადად დამნაშავისადმი ხო ძალიან ლოიალურია საზოგადოების აქ ბევრი კულტურული პრობლემა ანუ კულტურული საკითხებიდან მომდინარეობს რა ანუ ჩვენ ყავს ეგრეთ წოდებული უსისხლო გმირები ლიტერატურაში ხო არსენა მარაბდელი დათა თუთაშხია ხო ანუ ჩვენში აი ეს ბჭყალებში ეს აბრაგობა შემდგომ საბჭოთა კავშირის დროს თუნდაც აი სიტყვა ჩალიჩი უკვე იქცა რაცა ერთგვარ შესაძლებლობათ არა რა აი იმ იდეის მატარებლად რომ დანაშაული ჩადენა სადღაც დასაშვებია და ეხლა მე მიზის წინ ადამიანი რომელიც მე უნდა გავასამართლო ნებით როცა შენ შეიძლება ვიფიქრო რომ შეიძლებოდა რომ იგივე სკამზე მეც აღმოჩენილიყავ აქ არის ჩემი გადმოსახედან ჩვენი მენტალური პრობლემა საბჭოთა კავშირის დროს ანუ ამბობდნენ რომ აი ძალიან დიდი იყო საბჭოთა კავშირის დროს დანაშაულის ჩადენის მაჩვენებელი რასაც ოფიციალურად ამბობდნენ რასაც არ ამბობდნენ ზოგიერთი სტატისტიკით ყოველი მესამე ადამიანი იყო შემხებლობაში პროკურატურა სასამართლოსთან საბჭოთა კავშირის დროს ანუ ჩვენი მენტალობიდან მოვდივართ რომ 70 მანეთზე და 100 მანეთზე არავინ არ ცხოვრობდა მივხვდით და ეხლა მე მეუბნები რომ შეიძლება მოდი გაასამართლე როგორ უნდა გავასამართლო საინტერესო ამას ჭირდება ანუ მაღალი მორალური ზნეობის მქონე ადამიანების აი როგორ ვთქვათ ჩამოყალიბება და ამის შემდეგ შეიძლება რომ მივიდე იმ დასკვნამდე რომ კი ბატონო მე ამას გავასამართლე ეხლა აქ არის მეორე თვითონ გადაწყვეტილების პრობლემაც ანუ ჩვენ საზოგადოებაში არ გვასწავლიან გადაწყვეტილების მიღებას ამის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის გულახდილად რომ იყო უფრო სწორად ეხლა ნელ-ნელა ეს ყველაფერი იშლება დიდი ოჯახები დიდ ოჯახში გადაწყვეტილებას ვინიღებს ხშირ შემთხვევაში ან კოლექტიური ეს გადაწყვეტილება. განგეთ. ანუ ჩემი ინდივიდუალური გადაწყვეტილებები თითქოს არ ჩანს და მიღმა ვარ პერსონალური გადაწყვეტილებების მიღებისგან. ანუ მიღმა ვარ დარჩენილი. ნებით? ფოტოშორის ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის მაგალითად ქორწინებები, გადაწყვეტილებები, როცა არასრულ წრუნებზე თავიდანვე გადაწყვეტენ, ესე ვთქვათ, ვის უნდა გაყვეს სადმე შეიქმნას ოჯახი და შემდეგ ეს სრულდება დღეს საქართველოში ეს ხო არის რეგიონები სადაც მოქმედებს ამ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. კი ბატონო. და აი ეს რეალურად მე პიროვნებას ეს მოქალაქეს ხო რეუნებია რომ შეუნდა გადაწყვეტო მისი ბედი რომ გაიაზრეს. ვფიქრობ რომ აქამდე სიგარეტის ყიდვის სიგარეტის რეკლამაში ჩამოვერთვა მაგრამ რაღაცა წყლის ყიდვის გარდა აქამდე მე გადაწყვეტილება არ მიმიღია ეხლა ისე ძალიან ისე რო თქვა რა. კი. და ეხლა უცბად ვინ წევს მე ადამიანის ბედზე გადაწყვეტილების მიღება. აქ რა თქმა უნდა კიდე პლუსის ის სამართლებრივი ასე რომ ვთქვათ განათლება რამდენად აქვს ადამიანს. ამიტომ და გულახდილეთ რომ გითხრათ აქაც ჩემი აზრით ძალიან მოვიკოჭილებთ რა. მე აუცილებლად ერთ-ერთი გადაცემა გვექნება ჩვენ ავბიცაჯულებთან დაკავშირებით თქვენ ერთ-ერთი სტუმარი იქნებით. წინასწარ დაგიპირებთ მოკლედ ამ გადაცემაში მონაწილეობას. დიდი სამადლობა, დიდი მადლობა. აუცილებლად უნდა მეუბრუნდეთ დაზარალებულის ინსტიტუტს. ჩვენ საუბრობთ ბრალდების მხარეზე, დანიშნულსაჯულებთან დაკავშირებით, ლიბერალურ მიდგომებთან დაკავშირებით, დაზარალებულის ინტერესები დღეს და მოქმედი კანონმდებლობა. პრაქტიკულად სისხლის სამართლის მხარეთ არ არის დაზარალებული და ამ შემთხვევაში ასაც თავისუფლებები აქვს. კი. ფაქტობრივად კრიმინოლოგიაში ზოგადად ამბობენ, რომ სისხლის სამართლის მართსაჯულებამ დაზარალებულს კონფლიქტი წაართვა. ნახეთ, ჩვენ ყავს დანაშაულის შედეგად კონფლიქტის ორი მხარე. დამნაშავე და დაზარალებული. მაგრამ სახელმწიფო მოდის და ამბობს, რომ იცი რა, მე ვაკეთებ ამას შენს მაგივრად. და შენ შეგიძლია რომ მონაწილეობა მიიღო. სხვა შეერთს ეხლა უკეთესი მდგომარეობა ვიდრე ეს იყო თუნდაც სისხლის სამართლის პროცესის შემოღებამდე მე უგულისხმობ 2019 წლებიდან. იქ პრაქტიკულად ხო, საერთოდ ხო. თუნდაც ეხლაც არის ძალიან აქ ძირითადი პრობლემა, რასაც მე ვხედავ ზოგადად, ხო? ეს არის არასაკმარისი სერვისები ჩემი გადმოსახედიდან დაზარალებულებს შეეთავაზოთ
psihologiuri dahmarem. Meure problema, rat samaue trusarista es, zogedat am es victimologiuri kulebi rasambobin. Rasurs dazaralebuls danashaulis chadeni shemdeg. Dabrundes im dgomareobashi, ram dgomareobashi siqo dazar danashaulamde. Ho? Anu, magaltat, mu pares 2000 lari. Gulakhlad gemnevt, ra mas sisxlis samartlis protsesi artot ara interesebs. Mas sa interesebs, ro vigatsa miwides da is 2000 lari siv khelis chavutos da utkhras, ro gaagrzeli tskhovreba. E baton. Aketebs amas vinme? Ara ketebs. Sisxlis samartali midis ukve braldebulis vizirit da braldebuli qavs imas vizirshi amghebuli da ambos ro me brald sisxlis samartlis martsajuleba meubneba ro mis qela braldebuze saubrobs braldebulis uflebebze braldebuli braldebuli dazaralebuli sada meore saketkhia morcha sisxlis samartali kho da tsavida tsikheshi ekhla ak qovs dazaralebuli romsats es 2000 lariani ziani jer ara unas khaurda აქ კიდე მან უნდა დაიწყო სალკე დავა სამოქალაქო სამართლის წესით რომ მივიდეს იმ თავის 2000 ლარზე და რომ მივა და აღსასრულებლად რომ გადაეცემა ვთქვათ 5 წლის შემდეგ ეს არაფერი არ რჩება გახსნა შეიძლება აღმოჩნდეს რომ ეს დამნაშავე სოციალურად დაუცველი იყო და უმუშევარი იყო დანაშაულის ჩადენის დროს ე ბატონო ისე ყავს დაზარალებული რომელიც ვერაფერი ვერ მიიღო ამ პროცესებისგან კიდე დანახარჯები აქვს კიდე დრო და ხარჯა ფინანსები და ხარჯა ისე ბატონო და არ ვამბობთ იმ ფსიქოლოგიურ ეგეწოდებულ მეორეულ ვიქტიმირებას რასაც ვეძახით რაც ხოჩერს არასრულწლოვან მართსაჯულების კოდექსმა ამის ცნებაც გააჩინა უკვე ჩვენთან მართსაჯულებაში ანუ აი ის ცნეხი თვითონ რომელსაც გადის დაზარალებული მართსაჯულების განხორციელების პროცესში ხო ეს ხო მარტივი არ არის მე ხა უბრალოდ მარტივად ქურდობაზე ვთქვი თორე იქ შეიძლება სხვა ისეთი დანაშაულებიც იყოს რომლის როსაც დაზარალებულს უბრალოდ არ უნდოდეს შეხვედრა მაგრამ უწევს შემდგომში თუნდაც სამოქალაქო სამართლებრივი წესით რა თქმა უნდა იქ არის ახლა შესაძლებლობა რომ პრიუდიციის ზალით აღიარებული იქნას მაგრამ ბოლოს მაინც მივა იქამდე დაზარალებული რომ არაფრის მქონია დანაშაულ და სხვათა შორის უზენაესი სასამართლო სტატისტიკური მონაცემები აი ბოლო 10 წლის 85-90% არის მსჯავრდებულები, ვინც უმუშევრები იყვნენ დანაშაულის ჩადენის დროს. ანუ რეალური გამოწვევა, აი მათ შორის საშველებთან მიმართებაშიც რა. არის ანუ ის რაც აი ჩვენს ყოველდღიურობას აწყობს. ანუ ხშირ შემთხვევაში ეს მართსაჯულება, სისხლის სამართლის და პენიტენციური სისტემა სარკია ხოლმე საზოგადოებაში მიმდინარე მოვლენებს. ანუ უმუშევარი ადამიანი რომელმაც ეკონომიკური ხასიათის დანაშაული ჩაიდინა და ის ციხეში წავა ხო თუ ეს გამოდის მოდი ესე ვთქვა ხა ძალიან გავამარტივოთ რა თუ ეს არის მისი მხრიდან ქველმოქმედებას უფრო ემსგავსება ანუ მომპარეს რაღაცა მე ამის შემდეგ ჩემი ჩვენებით ჩემი ესე ვთქვა ამ სტატუსით დაზარალებული სტატუსით იქ სახელმწიფომ გაასამართლა იქ ჯარიმაც კი დააკისრა იქ მე მე წავედი კიდე რაღაცა სამოქალაქო კუთხით საბოლოო ჯამში ვერაფერი ვერ ამოვიღე და ამ დროს რაღაცა დაუცველობაც მაქვს რომ გაბრაზებული მხარე დამრჩა დაუცველობის რაღაც შეიძლება მომენტიც მქონდეს ხვალ გამო ეს ადამიანი აი რის გამო ვიდავე ხო რაღაცა ზიანიც არავინ არ ამინაცხოვრა და აქ თუ ჩვენ ძელვადიან ესე ვთქვათ პერსპექტივებზე საუბრობ თუნდაც ფსიქოლოგიურად ესე ვთქვათ თანამშრომლობაზე პოპულარიზაციაზე რატომ უნდა დავრეკო პოლიციაში ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვიღაცა დააფიქდეს და აიცი რა არის აზრი არა აქვს ზუსტად აი აქ აი ესეც საინტერესო და აქაც აი ცოტა სტატისტიკა რომ მოუშველიო რა შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური სტატისტიკით ყოველწლიურად ნუ კოვიდს გამოვიცხავ რა ხო ხო კოვიდი სხვა თემა იყო კი სადღაც 60000 დანაშაულზე გვაქვს საუბარი ოფიციალურ რეგისტრირებულზე. კი. 60000 დანაშაულიდან, ნუ უნდა ვივარაუდოთ, რომ თითოეულ დანაშაულს, ნუ შეიძლება პირდაპირ ფიზიკური მსხვერპლი არ ყავდა, მაგრამ 50000 ხომ მაინც ყავდა. ფიზიკური მსხვერპლი. ნუ კრიმინოლოგები ჩვენ ამას ვამრავლებთ ხოლმე კიდე ეგრეთ წოდებულ ლატენტურ დანაშაულს, რომელიც მინიმუმ 3-ზე მაინც არის გასამრავლებელი. ან ვიღაცა X-მა რო დღეს 20 ლარი დაკარგა, რო გაიაზრებს რა 20 ლარის გულისთვის ახლა აღარ მიიღებს ხო? აღარ მიიღებს და ანებს თავს. ახლა რატო საიტმედი ვარ? ძალიან დიდი რაოდენობა არის რეალურად დაზარალებულის. ანუ აი ამ ოფიციალური სტატისტიკური დანაშაულის მონაცემებით. ხო? 50000 პირიც კი ყოველწლიურად. ვინც დაზარალებული გახდა. ეს ძალიან დიდი მაჩვენებელი. თქვენ რაც ბრძანეთ თუ დაზარალებულს არა უნდა ხაურდა ზიანი. ხო? თუ მან მონაწილეობა მიიღო მართსაჯულების პროცესში, მაგრამ თვითონ არაფერი. დიახ. ბოლოს გამოდის როგორი? განაცხენებული. ან განაცხენებული არ ქვია რა. ამას ქვია აი როგორ ხართ უკმაყოფილო.
სხვადასხვა ერთადერთი ინსტიტუტი, რაც ამას შველის, ეს არის მოწმის და დაზარალებულის ინსტიტუტი, რომელიც პროკურატურის შემადგენლობაში. და აქ აქვს შესაძლებლობა დაზარალებულს, რომ მოწმის და დაზარალებულის კოორდინატორს მიმართოს და მათ შეუძლიათ, რომ როგორც სამართლებრივი, ანუ სამართლებრივი რჩევები მისცენ, ფსიქოლოგიური დახმარება გაუწიონ. Თუმცა ეს არ არის საკმარისი. აი, ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით სამი წუთი დაგვრჩა და დავასრულოთ ეს საკითხი. ოჯახში ძალადობის საქმეებთან დაკავშირებით, როცა დაზარალებულზე და აღვნიშნეთ კიდეც, ხო? გამოდის, რომ შეიძლება ოჯახი არ იყოს სოციალურად დაუცველი, ნუ ფაქტი მოხდა. ამის შემდეგ ისეთ გაუსაძლის მდგომარეობაში დგება დაზარალებული. ხშირ შემთხვევაში არის, როცა პირიქით იქეთ მოგმართავს და გთხოვს, რომ ისე ესე ვთქვათ, ეს მოძალადე მეულე განთავისუფლონ და გამოუშენ ციხიდან და აქციაზე აქციის მოწყობაც მინახია. ახლა ჩვენ მაკატეგორია ესე ვთქვათ საქმეებში მონაწილეობთ და რავი სუიციდის მცდელობაც კი ჰქონდა რა დაზარალებულს იმისთვის, რომ აი ჩემი მეუღლე გამოუშვი ციხიდან. ალბათ ეს დასაფიქრებელია ყველაფერი, რამდენად ის მექანიზმები არის ეფექტური და უფრო მეტი ყურადღება მისაქცევი არის. და მოდით აი ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და საბოლოო ჯამში ესე ვთქვათ შევაჯამოთ ეს ლიბერალური მიდგომები. დღეს ერთის ხრივ თანხმდებით, რომ ძალიან კარგია, სწორი პოლიტიკა არის, აღსანიშნავია იგივე პროკურატურის მიდგომებიც აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა აუცილებელი არის, რომ გაძლიერდეს უბრალოდ ის სოციალური მხარე, რომ პრევენციები და თუნდაც ის დანიშნული სასჯელები, ეს იქნება იგივე პირობითი სასჯელი, სხვადასხვა ჩვენ არ გვისაუბრია აი ეგრეთ წოდებულ უდუებზე და ბრასლეტის მექანიზმებზე, რაც ძალზე მნიშვნელოვანი. სხვა გადაცემაში შეგვიძლია, იტოთ საკითხი ძალიან დიდი. და შეგვიჯამე ახლა ეს საკითხი და დავამშვიდო. აი ძალიან მოკლედ ვთქვა, რა, ანუ ლიბერალური სისხლის სამართლის პოლიტიკა უნდა გაგრძელდეს, რაც მათ შორის ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთის ზომების შემცირებას. ეს ერთი. მეორე, რაც აუცილებელია, ანუ რა შეიძლება მეტი დამინისტრებსაც გითხარი კიდე, რა შეიძლება მეტი პროფესიონალი, ვისაც ხელეწიფება და შესაძლებლობა ექნება, რომ თუნდაც პრობაციონერი, თუნდაც მსჯავრდებული პენტენციურ დაცებულებაში რესოციალიზირებულად გამოუშვას, ასე რომ ვთქვათ, იმუშაოს რესოციალიზაციაზე. და მესამე, პროპაგანდა იმის, რომ რესოციალიზირებული ადამიანი შეუძლებელია რომ არსებობდეს საზოგადოებაში, თუ საზოგადოება მის არ მიიღო. აკაც, ნუ ესაც ცალკე საკითხია. ანუ ეს ჯაჭვი აუცილებლად უნდა ამოქმედდეს. აი სისხლი, მე მაგალითად დავიწყებდი სისხლის სამართლის კოდექსის შემუშავების სახელმწიფო კომისია შევქმნიდი. ვნახავდი, რამდენად ჯდება ერთმანეთთან სისხლის სამართლის სასჯელის ზომები. ჯანმრთელობის განზრახ დაზიანებას და ჯგუფურად ჩადენილ ქურდობას აქვს ერთი და იგივე სასჯელის ზომა. ჯანმრთელობის განზრახ დაზიანება შეიძლება თვალის დაკარგვა გამოიწვიოს და ჯგუფურად ჩადენილი ქურდობა. ანუ შეუსაბამოა რა უბრალოდ, ვიღაც, ანუ უნდა კომისია შეიქმნას, ვინც გადახედავს კიდევ ერთხელ ეს, ანუ მეტ შანსს მისცემს მოქალაქეს, რომ საზოგადოებაში საკუთარი თავი დაიმკვიდროს, იმიტომ პრეტენციურ სისტემაში ის ვერ იმკვიდრებს თავს. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო მორის წარმატებებს გისურვებთ, მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა, ასევე დაგიპირეთ რომ ერთ-ერთ გადაცემაში აუცილებლად ნაფიცსაჯულთა სასამართლოზე მიძღვნილ გადაცემაში მოგიწვევთ საინტერესო მოსაუბრებისთვის. მე დამამშვიდობები მსმენელს მომავალ ორშაბათამდე. გმადლობთ. ნახვამდის გმადლობთ.